Ucraina și ocupantele și dagopoli cartuieli mebzoli Gurgen Gagnidze samșobloși gamtenis aș chemuasunest. Tbilisi saertashvili su aeroport chi misi ojakhis tsevrebi da megobrebi sheigribnen. Gagnidze 29 octombers Bakhmutdan kontaktori brzolis dros mashin daiqupa rotsa jgubtan ertad tqoebis sasaqvanad dagegmel operatsiashi monatseleobda. Ეს დიდი ტრაგედია არის ქვეყნისთვის, დიდი ტრაგედია არის თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის. Წოხვარ უსამძიმრე ოჯახს, უსამძიმრე მთელ საქართველოს და ვისურვებდი რომ მსგავს სიტუაციაში ჩვენ აღარ მოვსულიყავით ჩვენი გმირების დასახვედრად. 23 ქართველია რომელიც ომში დაიღუპა, ვაჟკაცი ადამიანი, ქართველი გმირი რომელიც იბრძოდა არა მარტო უკრაინის თავისუფლებისთვის, არამედ საქართველოს თავისუფლებისთვის და დეოკუპაციისთვის.